როგორი შეგრძნება მაქვს იცი? თითქოს ჩემს მოთმინებას ცდითო. ვის უნდა დათარსულების პირველ ნაწილზე მიწერდით უმარტივესი იყო? ჩემი ჭკუით ავდექი და მეორე ნაწილი გამოვუშვი. გავართულე. არა, ჩემი ჭკუით კი არ გავართული. აი მაგალითად, ეს კაი ადამიანი ამბობს აგერ რომ უფრო რთული იყო. აგერ ესეც იგივეს ამბობს. მაგრამ დანარჩენებს რა გჭირთ ზეპირად იცით მთელი სერიალი თუ ვაფერისტობთ რამეს. მოკლედ გთავაზობთ ვის უნდა დათარსულები ნაწილ 3-ს და ამჯერად მართლა ძალიან რთული იქნება. თუმცა სანამ დავიწყებდეთ, ჯერდე და დაიფიცეთ, რომ კომენტარებში თქვენს რეალურ შედეგებს დაწერთ. დაიფიცეთ. დიდას გიბუჭუა. გადასარევი. მაშასე დავიწყოთ. მესამე სეზონის მერვე სერიაში თარსულა ხრინტატორის სიზმრებში იყო გახვეული. თარსულამ არაერთი ადამიანი დაკარგა ხრინტატორის სიზმრის თამაშებში. მათ შორის იყო პაჭოც. თუმცა გაიოზის დაუოკებელი მოთხოვნით პოლიკას ამ ადამიანთა გადარჩენაში ჩაბმა მოუწია. რა დროსაც სიზმრების სამყაროში პაჭო გამოჩნდა. ანუ მე ვარ დებილი? ხო, დებილი ხარ. ხო და შენი ჭკვიანი კარგი მოდი აქა. თავს მოგაჭამ ბიჭო. ამოყვედი ხელში შენი სიცილელები. რა შვებით? კითხვა: რას ამბობს პოლიკა მონატრებული მეგობრის დანახვისას? A. არტახო, B. მეგრელო, C. პაჭო, თუ D. გაიოს, შენი ბრალია ყველაფერი. მეგრელო. ხედავთ სად მარხია ძაღლის თავი? თუ სად ძაღლია მარხის თავი? სად მარხია ძაღლის თავი? ხო, სად მაღლია ძაღლის თავი? პოლიკა შეიძლება პარტახოც ეთქვა და მეგრელოც უბრალოდ აღიარე რომ შეგეშალა. მაგრამ თუ არ შეგშლია წინ ჯერ კიდევ ბევრი კითხვაა. მეორე სეზონის მეხუთე სერიაში მაჯიკას პოლიკა და გაიოზი პლანეტა პრუჭანზე მიყავს, სადაც დიადი არსება ჩუმბა-ჩამბა ცხოვრობს. ჩუმბა-ჩამბა უკვე კარგად ვიცით, ვაჟიშვილების ენერგიით იკვებება, ამიტომ იგი პლანეტის მაცხოვრებლებს 40 წლამდე რომანტიულ აქტივობებს უკრძალავს. სანამ პერსონაჟები ამ მაგიურ ცხოველს შეხვდებიან, მაჯიკას არც თუ ისე ლოგიკური კითხვა უჩნდება. ხო ისე, ნუ ვიცი სხვა ვარიანტი არცაა, მაგრამ ხომ ორივე ვაჟიშვილები ხართ? რა პასუხს იღებს ბიჭებისგან მაჯიკა? A. მე დედაჩემ მაგამაჩინა. B. აბა ქალიშვილი ხომ არ ვიქნები? C. მე დედაჩემის ვაჟიშვილი ვარ. თუ D. არც ერთი პასუხი არაა სწორი. დრო. მე დედაჩემის ვაჟიშვილი ვარ და ძალიან კარგი. დედამისის ვაჟიშვილია, რაკნას. ვერაფერს ვერ იზამს. თან მამამისიც ყუთია. მესამე კითხვა. მოდი კვლავ ხრინტატორის დროში დაუბრუნდეთ. მესამე სეზონის მე-6 სერიის დასაწყისში კობას და ქეშქეშას ვხედავთ, რომლებიც გადაწითლებული თვალებით კრისტალბეთ ეროვნულ ლიგას უყურებენ. რა დროსაც გაიოზი მოდის და საკუთარ მამას კოსმიურ ყუთს დახმარებას თხოვს. ჩემი ორი უახლოესი მეგობარიც კომაშია და ვეღარ ვაღვიძებთ. ძალიან ცუდი სიტუაციაა. რაჰა, გამოფხიზი ცოტა ხანს. ქალაქს ვიღაც ტიპი შემოუჩნდა, თავის თავს ხრინტატორს ეძახის. ნახევარი მოსახლეობა კომაშია. ამაზე არაფერი არ იცი? კი, როგორ არა? ქეშქეშაც აგერ ორჯერ იყო უკვე მაგ სიზმარში. მერე საშინელება არ იყო? რას პასუხობს ქეშქეშა გაიოს? A. მე სულ ფეხებზე მკიდია. B. C. ჩავყაროთ. თუ D. არ პასუხობს, იმიტომ რომ ზედმეტად გაშტერებულია. იავი, მე სულ ფეხებზე მკიდია. ამათი საშველი არა. ჯერ ოთახს შეხედეთ რას უგავთ. სულ ნაგავიყრია იატაკზე დაალაგე მაინც და მერე ყლაპე ეკვამლი. არ ვიცი. ჩვენ გავაგრძელოთ. მოდი მე-4 სეზონში გადმოვინაცვლოთ. კერძოდ მე-7 ეპიზოდი, სადაც ერთმანეთს რეპ ბეთლში ორი გიგანტი, განდრონი და მუშაკი დაუპირისპირდნენ. ეს ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ეპიზოდია ალბათ იმის გამო, რომ რაღაც ისეთი გავაკეთე, რასაც არასდროს მეგონა რომ ვიზამდი. გარეპვას გულისხმობ. ეს აკომპანიმენტია და ჩემია ორკესტრი, დაჟემჟავა თვალზე რობსავ მაშინაც კი ნოტებს ვსვლი. ადი ისე უბაში და ბურად შეხეცველე ბურად ისევე წებე ფაქტები ჩიჩკნები. მას შემდეგ რაც მუშაკმა ცეცხლი დაატრიალა, განდრონის ჯერიც მოვიდა. მაშასე კითხვა: რა სიტყვებით იწყებს განდრონი რეპს? A. MC რომ ხარ, ვინ მიხვდება ამ მსმენელი, ვინ იქნება წვერი იმიტომ მაქვს რომ შიში არ გასცენ მიმიკებმა. B. სანამ ჩემს სახელს ახსენებ მე მანამ გამეღიმება, ჩემი ნაფურთხის ემიჩკა ჩენზე ძვირი ეღირება. C. დამიბარეს მუშაკი ბეთლზე გიდგება განდრონ, ერთი ყური აუწიე, მაგრამ ძალიან არ დაჩაგრო. თუ D. მხოლოდ ბოზებთან ყოფილ ხარ ეს ფაქტი ახსნის მრავალ სხვას, რადგანაც ძაღლიც არ მოგცემდა რომ გაეგო მჟავას ფსამ. დრო.
გამიბარეს ნიშაკი ბეტრზე გიდგება განდრონ ერთი ყური აუწიე მაგრამ ძაანად და ჩაგრო მოდი მარტო ვიდგები რომ წმომიყვანო მთელი ბანდო ჰეტეროც კი არ ხარ მარაშე ლამბერ სექსუალო აი ამას ვიცი რომ გამოიცნობდით ტიპები კომენტარებში მიწერდნენ მანქანაში უსმენთ განდრონის ვერსო ხო მართლა თუ ჯერ კიდევ აქ ხარ წვიტე ლაიქს თორე ამ პროპელერს ხედავ ბიჭო ხალხს უტოვებს სიარებს სამში მილიონ ბრუნს და ცოდვას ერთად დავატრიალებ ჩათვალე შენ თან თქვენი რა მიდის ერთი ღილაკზე დაწკაპუნებაა ჩემთვის კიდე мотиваციაა რომ ვიდეოები უფრო დიდ აუდიტორიაზე გავიდეს და რა თქმა უნდა мотиваციაც მომემატოს რომ მეტი და მეტი ვიდეოები დავდო შემდეგი მეორე სეზონის მე-6 სერიაში მთელი თარსულა პრაიმ ჰაუსად გადაიქცა მიმდინარე მოვლენები ახალ ამბებშიც კი გააშუქეს სადაც არა მარტო ანტონ კუტუწელია არამედ ახალი ჟურნალისტიც გამოჩნდა მაშასე კითხვა რა ქვია ჟურნალისტს a პლატონ შავყერაშვილი b გვიდონ დიშლიანი c არნოლდ კვერცხიწელია თუ d ბახუტი ყვერგძელაშვილი დრო პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი პლატონ შავყერაშვილი გვიერთდება. პლატონ, რა სიტუაციაა თქვენთან? მოგესალმები ანტონ, თამაში დაწესებულობა. როგორ მიდის საქმეები? მოდი გამოვიცნობ. ესეც მარტივი კითხვებია, ხო? ნუ თუ ყველა კითხვას სწორად უპასუხეთ, ძალიანაც ნუ შეგულიანდებით, იმიტომ რომ ვიდეო ჯერ კიდევ არ დასრულებულა. გავაგრძელოთ. მე-4 სეზონის პირველ სერიაში თარსულას მოქალაქეების საუბარს მოვკრავთ ყურს. ვინ ვარო? წვეტი. არ გაგიგია, ყველა მაგაზე ლაპარაკობს. და წვეტი რატო? რატომ წვეტი? a იმიტომ რომ თავზე წვეტი ამოსდის b იმიტომ რომ წვეტი დაკბინა c იმიტომ რომ ბავშვობაში წვეტი ჭამა თუ d იმიტომ რომ წვეტმა უკბინა დრო მე როგორც გავიგე წვეტმა უკბინა და ახლა წვეტის ძალა აქვს თუ რაღაც ეგეთი. ესეც გახსოვდათ? აი ახლა კი ნამდვილად ჩაგჭრით. იმიტომ რომ ამ კითხვაზე პასუხი მე თვითონაც კი არ მახსოვს. ვიდეო უნდა მენახა რომ გამიხსენებინა. სეზონი 5, ეპიზოდი 4. ემაილი, დევი და ნიუტონი პლანეტა ტრაქსინაზე აღმოჩნდნენ, სადაც მათ გარკვეულ კონკურსში უნდა მიიღოთ მონაწილეობა. პლანეტა ტრაქსინაზე ვხედავთ ორ ახალ ამბების წამყვანს. აბა თუ მაგრები ხართ, უშეცდომოდ უპასუხეთ კითხვას. რა ქვიათ ტრაქსინელ წამყვანებს? ხო გინდოდათ რთული a გაზარდაკალ ჩუპანი და უზურპატორ ჩაჩონი b ჯუჯალზაპუტ კირტუ პაჩუნი და შუპარტალუკ ნახუცი c გარდაზაპორ წუკალ ჩულაყი და რუზუნდაკულ ჩუპან ჩაჩონი თუ d ჩაყალნაყარ ნასორი გიგალგანუშ ნაპორი დრო მოგესალმებით, მე გარდაზაპორ წუკალ ჩულაყი ვარ. მე კი რუზუნდაკულ ჩუპან ჩაჩონი ვისაც ეს გულწრფელად გახსოვდათ ქეთს ვიხრი თქვენს წინაშე მოდი კიდევ უფრო გავართულოთ ზუსტად ვიცი არც ეს გემახსოვრებათ ამ კითხვაზე ვინმე სწორი პასუხი თუ ემახსოვრება ოფიციალურად მივცემ დათარსულების მეისტერის წოდებას მე-4 სეზონის მეორე სერიაში მას შემდეგ რაც პოლიკამ პაჭოს თავი გადაპარსა და დააჯერა რომ ეს თმებით ღლეზი ამქნა ბიჭები წვეთთან დარეკვას გადაწყვეტენ ვიცი სპეციალურად სვამ რთულ კითხვებს მაგრამ თქვენ მეუბნებით ადვილიაო ესაო ისაო ხო და მიპასუხეთ აბა გაიხსენეთ წვეთის ნომერი გართულდა ხო? a 599 767 567 b 512 398 824 c 412 458 999 თუ d 598 898 447 დრო 512 398 824 ვერ გამოიცანი? ძალიან კარგი, იმიტომ რომ თქვენ ამ კითხვაზე პასუხი არ უნდა გწოდნოდათ. მე პირადად საკუთარი ნომერი მავიწყდება ხოლმე ხანდახან. წვეთის ნომერი საიდან უნდა გახსოვდეს ადამიანს არ ვიცი. პირველი სეზონის მე-4 სერიაში იმის გამო, რომ პაჭოს და ჭახანას მამები ერთმანეთს ხოცავდნენ, ბავშვებმა მათი ტრაქტორების დაწვა გადაწყვიტეს, რომ მშობლებს ეფიქრათ, თითქოს საერთო მტერი ყავსო. სწორედ ამიტომ ბიჭები მაღაზიაში წავიდნენ და მაშასე კითხვა, რამდენი ნავთი და ასანთი იყიდეს ბავშვებმა? a 5 ნავთის ბალონი და 17 ასანთი, b 3 ნავთის ბალონი და 5 ასანთი,
C 8 ნავთის ბალონი და 10 ასანთი თუ D 7 ნავთის ბალონი და 5 ასანთი. დრო. მოკლედ 5 ნავთის ბალონი და 17 ასანთი, სულ 80 ლარის იქნება. რა ვიცი აბა, მე მგონია რომ ბოლო 3 კითხვიდან 3 არასწორი პასუხი მაინც გამოგტყუეთ. თუმცა ნუ დავნებდებით წინ კიდევ ერთი კითხვაა. მეორე სეზონის მეორე სერიაში ქალაქს განდრონი შემოესია. ემაილმა ნამდვილი გმირობა გამოიჩინა ბავშვებს ხელი დაავლო და ისინი სამეგრელოში წაიყვანა, რომ განდრონისთვის მოერიდებინა. პოლიკას თურმე თავში რაღაც მოხვედრია და გაითიშა, ამიტომ არც ახსოვდა რომ სამეგრელოში იყო. წარმოიდგინეთ რა ტრიალებდა პოლიკას თავში, როდესაც უცებ ეღვიძება და მეგრული ლაპარაკი ესმის. თუმცა ეს ყველაფერი არაა, პაჭო მაგრად ეღადავებოდა. ისიც კი მოატყუა რომ ჩემი ბებია და ბაბუა შენ შეჭმაზე ფიქრობენო. რას ამბობს დამფრთხალი პოლიკა მეგრულად? A. სიხანგე გეტირხუ, B. მუსკილამჯანუქსი ჯოღორისქუა, უხ მუჭომორ სამარგალო, თუ D. კოჩი ბორბოლი. დრო. უხ მუჭომორ სამარგალო? და ვიდეოს ბოლოშიც გავედით. თავიდან მარტივად დავიწყე ვიცი და ალბათ გეგონათ რომ ესეც მარტივიაო, მაგრამ ბოლოში ზუსტად ვიცი რომ გავართულე და მართლა გადავირევი კომენტარებში 10-დან 10 გამოვიცანიო, თუ ვინმე დაიწყებთ ისევ. უბრალოდ შანსი არაა წვეტის ნომერი გახსოვდეს. მაგრამ ხანდახან ისეთი პატარა დეტალებიც კი ისე კარგად გახსოვთ ხოლმე, მე პირადად რჩები გაოცებული. პირველ რიგში მადლობა იმისთვის რომ უყურებს დათარსულებს და ყოველთვის ელოდებით ახალ სერიას თუ ახალ ვიდეოს და მეც ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ამ არხზე რაც შეიძლება მეტი და მეტი კონტენტი დაიდოს. სწორედ ამიტომ თუ ჯერ კიდევ არ ხართ, ხომ იცი რაც უნდა ქნა. დააჭირე ლაიკის ღილაკს, ამით არხს ძალიან დაიხმარები. მომავალ ვიდეოში შევხვდებით.